ჟურნალისტების აქციას დღეს ასევე შეუერთდნენ პოლიტიკური პარტიები და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ისინი აცხადებენ, რომ აუქციონით მერიამ პრესის გამავრცელებელი ორგანიზაციები არათანაბარ პირობებში ჩააყენა. ეს არ არის თანამარბირობებში ჩაყენება. თანამარბირობებში ჩაყენება იქნებოდა ჩვენ ყველანი დღეს ერთად გავდიოდეთ ამ აუქციონზე. ამ ადამიანებმა გადაწყვიტეს სრული მონოპოლიზაცია გააკეთონ ამ სეგმენტისაც, ისე როგორც სამაშრო ტაქსების ბიზნესში გააკეთეს. ანუ როდესაც სახეზე გვაქვს ჩვენ ვითარება, რომ არიან თბილისში ადამიანები, რომლებიც თავისთავად არჩენენ საკუთარ ოჯახებსაც და ხელისუფლებაზე დამოკიდებული არ არიან, ამიტომ ეხლა სასწრაფოდ უნდა შთანთქას ხელისუფლებამ ეს სეგმენტი და სწორედ ამას აკეთებენ ჯეხორებთან.